ციიდან იქნება 10 კოსტუმი და ყოველთვის შემოგთავაზებთ სიახლეს. 126 წელი აკადემიკოს ივანე ბერიტაშვილის დაბადებიდან ამ დღესთან დაკავშირებით ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტში საიუბილეო ღონისძიებები გაიმართა. მეცნიერის საფლავი პროფესორებმა ყვავილებით შეამგეს. ივანე ბერიტაშვილი მსოფლიო მნიშვნელობის ფიზიოლოგი იყო. მის იუბილეისთან დაკავშირებით უნივერსიტეტის ბიბლიოთეკაში დღეს სამეცნიერო კონფერენციაც გაიხსნა, რომელსაც უნივერსიტეტის რექტორი ალექსანდრე კვიტაშვილი თავად დაესწრო. ივანე გახდა სოფლის მეცნიერი, ერთ-ერთი ნოვატორი, პროგრესული ფიზიოლოგიაში და მთელ მსოფლიოში ცნობილი როგორც ყველაზე წამყვანი ფიზიოლოგი წლების განმავლობაში და ახლაც ესე ეხსენებენ მის დაარსებულ ინსტიტუტს. გავიდა უკვე 36 წელი ბატონ ივანეს გარდაცვალებიდან და მე ძალიან მოხარული ვარ, რომ არც ფიზიოლოგები, არც უნივერსიტეტი არ ივიწყებენ ბატონ ივანეს ღვაწლს ქართულ მეცნიერებაში. Აი ეს ცერემონია ყოველწლიურად მეორდება. და გამოშვების ბოლო სპორტის დღის მთავარი ამბები. თბილისის დინამოს ახალი ფეხბურთელების სეზონის მეორე ნახევრისათვის სპორტულ კლუბს